ამ სალონში ესთეტიკური პროცედურების პარალელურად არატრადიციული სამკურნალო სეანსებიც მიმდინარეობს. ზოგი ზედმეტი თმისგან, ზოგიც ნევროზისგან თავისუფლდება. შუშანიკ სარქსიანი ამბობს, რომ ლოცვით, ვერცხლის დანით და ხის ჯვრით მკურნალობს უშვილობას, შეძენილ ეპილეფსიას, დიაბეტს, ინსულტს, თიაქარს და შეუძლია ადამიანის კომიდან გამოყვანა. მათ შორის მკურნალობს უშუალო კონტაქტის გარეშე, სატელეფონო საუბრებითაც. გადაღების პროცესში დაახლოებით 20 წუთის განმავლობაში მას ორი პაციენტი სტუმრობდა. Одна женщина приходила, ვაიმე ჩემი დედიკო ძალიან ცუდად არის, კაპელნიცა და и меня не узнаются. შუშიკა დედა მიშველე, ვაიმე მე უთხრა, არ მიშველე, მე ინსულტ вообще არა, თქვენ მე ვიცი თქვენ კაია. ვაიმე. Два-три слова когда сказала. ორი სიტყვა როგორც კი ვთქვი, მისი სახელი ვახსენე და თითქოს დანა ჩამერჭო გულში. პაციენტის შვილი წავიდა საავადმყოფოში და მირეკავს და მეუბნება, დედაჩემი გონზე მოვიდა, შენ კი არ გინდოდა გემკურნალაო. ვისაც ძლიერად სწამს, ყველაფრის განკურნება შეიძლება. А ты не хотела сделать, который кто сильно верит, да, приходит, помогает.